მოგესალმებით მეგობრებო. ეს ნევადა იმდენად საინტერესო შტატია. თან გძელია, მიდიხარ, თავდება. თან უშუალოდ გახვალ აი ხო მიდიხარ ამ იმებში ასე უდაბნოებში გადიხარ და მე უსო პატარა დასახლება. ან მიგდებ დასახლებას ვიძახი 5-6 სახლებას. ან მიგდებული შენობა. ან რაღაცა მიგდებული კარიერია. მე უსვათ რაღაცა მანქანა გამოვა, ფიქრობ ეს აქ როგორ ცხოვრობს. და ეხლა მე ხო ჩავწერე ვიდეო ჩვენი რაღაცები მოგონებები მოვიგონი ხო? ჩემი ცხოვრებიდან. ეხლა ეს ვიდეოს ნებოდა კიდე გძებდება, მაგრამ ჩვენ იმას ხო არ უნდა ჩამოჩვენ ჩვენ ასე თქვა ჩვენ მოგზაურობა ინტერესი. და როგორც ყოველთვის ბუნებრივად ნატურაში ვიღებ და იქნებ რაღაცა საინტერესო მართლა გადავაწყდეთ რა. ალბათ სადმე გავჩერდები, იმიტომ რომ ეთილმე 4 საათი მოვდივარ გაუჩერებლივ და მე ჩემ ამბავში მოიცით უბრალოდ ყოველ 3 საათში ჩერდები და ფიზიკურად პატარა ვარჯიშებს ვაკეთებ. ისეთი ადგილი ვნახოთ, რომ აი საინტერესო იყო ჩვენ რაღაცა შემეცნებითი. ზოგადად ნევადაზე ვიტყვით, რომ ეს მაინც უდაბნო სტილის შტატია, სულ გავრცელებულია. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალაქია, ეს არის ლას-ვეგასი და ჩრდილოეთით არის ქალაქი რინო. ძირითადად წიაღისეულით დიდარი შტატია, საცხოვრებლად ცუდი კი არის, მაგრამ წიაღისი ისეთი რაღაცა აი ურანი, პლატინუმი და 1000 რაღაცები, რაც წარმოებას ჭირდება. და ფაქტიურად ამ წიაღისეულზე მოდიოდნენ ეს მეშახტეები და შახტიორები. ფაქტიურად გახსოვთ ხო თქვენ ლას-ვეგასის ისტორიაც მასე იყო ხო? იქაც წიაღისეული რო იყო, რო იმუშავებდნენ ეს მუშაკები, მერე ასაკში რომ მიდიოდნენ პენსიაზე, გადიოდნენ პენსიაზე, მიდიოდნენ სხვა შტატებში საცხოვრებლად. და ერთ-ერთი გუბერნატორი იყო ეს ამდენჯერ მოყოლილი. თავრობას ასეთი რაღაცა შესთავაზა, რომ ეს მუშები და ეს მაცხოვრებლები სხვაგან მიდიანო და მოდი გამოვიყენოთო და იმ პერიოდში ეს მაფიოზებს რო ებრძოდა თავრობა, ასეთი რაღაცა უთხრა თავრობა. კი არ გაანადგურეს, აი სხვათაშორის ეს მაგალითი ალბათ ჩვენთვისაც კარგი იქნება რა. და გეტყვით რატომ, ნუ ჯერ აი ეს მომაყოლეთ ეს რას ვამბობ და მე ვიტყვი ამას. ხო, აზრები მოგდის, აზრები თავრობის გადასარჩენად. ხოდა ესე იგი ეს ყველა მის ეს ისტორია რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მთავრობა მოიცალა ამ მაფიოზებისთვის. მაფიოზებს უთხრა: "აი ხო გაქვთ ეს ფული ნაშოვნი, ეხლა მე თქვენ დაგერევით, დედას გიტირებთ. ან ციხეში ჩაგსვავთ. ეხლა თუ ძალიან რაღაც დანაშაული არ არის, ჩაგსვავთ ციხეში, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ, თქვა თუ გეკუთვნის 15 წელი, 20 წელი ან თქვა რაღაცა 30 წელი მე შენ გამოგიშვებ 5-6 წელიწადში, ოღონდ აი ეს ფულები რაც გაქვს ნაშოვნი, რაღაცაში დააბანდეთ." ამაზე იყო ძალიან დიდი დებატები, აი ამერიკის ისტორიას, უახლოს ისტორიის ეს ამ პერიოდის ისტორია რო გაეცნო, ძალიან საინტერესოა. მაფიოზები ზოგადად ასკრიაო ჩემი ფულია, ნუ არ ვიცი ახლა ბევრი ვერსიები იყო, აი რო წაიკითხო, ძალიან საინტერესოა მაგ თემებზე როგორი დისკუსიები იყო და გავიდა დრო ეხლა თვითონ მაფიოზებს და ამ კრიმინალით ნაშოვნი ფულის მენტალიტეტი მეგობრებო ხო იცით ცოტა სხვანაირი მენტალიტეტია მან და ბიჭა ფული აქვს ნაშოვნი და მე ვარ მაგარი და მთავრობა უთხრა თითი დაუხნია რაცა უნდა მაგარი იყო დედაც გიტირები. წარმოიდგინეთ მეგობრებო, ერთი წელიწად ნახევარი ფიქრობენ რა გაეკეთებინით. მთავრობა არ იჭერდა, იმუქრებოდა თან ელოდებოდა მაფიოზებშიც იყო მთელი რიარია ერთმანეთში ვერ გარკვეულან რა უნდა გაეკეთებინა. ნუ გავიდა დრო ეხლა მე ბევრი ვარ ვილაპარაკო, ბევრი წიგნებია მაგას დაწერილი და მაფიოზები დათანხმდნენ და ამასობაში აი წეღა რო ვთქვი რომ ლას-ვეგასის ნევადის გუბერნატორი იყო და ლას-ვეგასიდან მუშების გაგზავნა არ უნდა რომ მუშები რომ პენსიაზე რომ მიდიოდნენ სხვა შტატში და ასეთი რაღაცა თქვა ამან უთხრა. ნევადის გუბერნატორმა უთხრა რომ
მოდითო თქვენ ხო გინდა თუ ეს ფული ჩაადევარ მე თქვენ იდეას გეტყვითო მოდი ნევადა მაინც უდაბნოა ეს ლას-ვეგასის მიდამოები და გავხსნათ კაზინოები და გასართობი ადგილები და გავიდა დრო და თქვენ თვითონაც ნახეთ ეს ლას-ვეგასი რა ქალაქია და 5000 თვითმფრინავი მოდის ყოველ დღე ლას-ვეგასში სოფლის სხვადასხვა ქალაქებიდან ეს კი მაფიოზების ფული სახელმწიფოს გამოაცხადა და ეხლა წეღანაც რო თქვი მოდი ჩვენებაც იქნება ასე გააკეთოს ხო ეს არიბაშვილები იუაშვილები და ესენი ხვასმა უთაკებში რო ფულები ჩადებული აიღო და რაღაცა ამ ფულებით რაღაცა საქართველოში ფაბრიკა ქარხანა საწარმო რაღაცა გააკეთო რა და მაგი მაინც ჩაეთრებათ იმიტომ რომ ეხლა რომ დაფიქრდეთ აი რა არის ეხლა მაგათი ცხოვრება და არ გინდა საბოლოო ჯამში მაინც ციხეში მოხვდებიან ეხლა ხო არ ვიცი ეხლა გურათი რატო არ არიან დაჭერილები მეც არ მესმის ესა მაგრამ ნუ ჩემი აზრით დაჭერას მაინც ვერ გადარჩებიან არ ვიცი ეხლა იქ რა ხდება მაგრამ მე ზოგადად ვიძახი თქვა თუ არიბაშვილს ეკუსტნის ის რაც სიტყვაზე 10 წელი ასეთი რაღაცა შევთავაზოთ ვაჭრობას რომ გაიძახია მოგცემთ 5 ცენტს მაგრამ ის ფულები რაცა გაქვს რაღაცა გეგმა და იდეების მეტი რა არის და ეს ფული ჩადოს იმ საქმეში ის მაინც ამ სინანულს და ამ ცოდვას მაინც ბოლომდე ვერ მოშორდება ეს სინანული მაინც ეკნება მაგრამ ეს მაინც თუ რაღაცა ბაღი გაკეთდა, სკოლა გაკეთდა, ფაბრიკა გაკეთდა, უკვე ქვეყანას მაინც დარჩება და ამით მაინც ცოტა ამოისუნთქავს რა ეს ადამიანი და ამისთან ადამიანები ხა მე გადავეკიდე ამ არიბაშვილს, მაგრამ არიბაშვილის გარდა რა ვიცი მილიონერები წავსო ყოფილად საქართველოში, რა ვიცი რა. აღარ მინდა ცოტა პოლიტიკური თემა გავაკეთო და ამდენი მილიონი ამ ღარიბ ქვეყანაში როგორ გაჩნდა არ ვიცი, მაგრამ კი ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოსავალი არის. ეხლა თავისთავად ეხლა ის თავისი კრიმინალური წარსული და თავისი ამ მოპარვიდან ეს ღმერთთან თვითონ ღმერთი და ეს პიროვნებები გაარკვევენ ერთმანეთში, მაგრამ მიწიერ ცხოვრებაში და აქაურ ცხოვრებაში და ბოლოს ნუ პოლიტიკოსების არ მესმის კიდე აი რო აპრავები ხო აი კორუფცია მთელ მსოფლიოშია და რა გაგიკვირდა თუ საქართველოშია რა გინდა ამით ვთქვა რომ კაი საქმეა არის ეს სხვა თემაა და ნუ ერთ სიტყვით ეს იდეა დაგვებადა რა და განვაუწოთ ხო მათ ის 20 წლის ნაცვლად მივცეთ 5 წელი და ეს ფული გამოუშვას საქართველოს ეკონომიკაში თუნდაც აი ეს ციხეები ააშენოს იმ სასაზღვრო ზოლებში ხევსურეთში იქით თუშეთში და სადაც ყველაზე ისეთი პრობლემატური ადგილი გვაქვს რომ მოდიან ეს რუსი ნაწილები აი გააშენონ რომელიღაცა საჯელახტური საქმეა ციხე ან საჯელახტური შენობა თვითონაც დაждდეს და ან ვინც მიემაგრება და იქ ხელი შეუწყოს ორი რაღაცა მოხდება არა მეგობრებო ფული ჩაიდება და ის რეგიონიც წინა ვიდეოში რომ ამბობდი რომ პატიმრებს აძლევენ საშუალებას რომ განავითაროს მეურნეობა და ამის დამაყვანი ის რეგიონიც გაძლიერდება ცუდი აზრი გონი არ არის არა ეხლა მე ეს იდეა კითხვი აზრი კითხვი ამას ბევრჯერ ვიტყვი კიდევაც და ალბათ თუ მე რაღაცა დრო მოვიდა და რაღაცა ხელმეტიფება ან ხელში ჩამივარდება იმის საშუალება რომ ეს განვახორციელო ამ იდეას მე აუცილებლად იცემ მწვანე გზას ისა მწვანეს ხო კაი რაღაცა მოვიფიქრე მეგობრებო თქვენ კიდე იძახით რაზე ფიქრობ ამ ტრამალებში რომ დადიხარ რა და ვიაროთ ბევრი რომ უფრო მეტი კარგი აზრი მოგვივიდეს ხშირად მეგობრებო ალბათ გაგიგიათ ეს აზრი აი ქურდები და აი ხშირად თუ აი ეკლესიები რო შენდება ხოლმე და ხშირად სამხედრო ვთქვა რა თქვით ამდენი ოპარული ფულით ეკლესიებს აშენებთ ну ძირითადად გახსოვთ ხო ეს 2000-იან წლებში შავი გაგების ავტორიტეტები ძალიან ბევრ ფულს დებდნენ და ეკლესიებს აშენებდნენ და მანდ ახლა რომ გახსოვთ ხო ზოგია ამბობდა რომ აი ცოდვების მოსანიენებლად უნდა ასუნიორი პირების მოსყიდვა უნდა თავრობის მოსყიდვა უნდა ბევრი ვერსიები და მე ვიცი ბევრი ადამიანი ამას ვერ გებო აი რატო უნდა დადოს მოპარული
ვიღაცა ქურდმა ავტორიტეტმა რატო უნდა ჩადოს ეს შავი ფული ამ ეკლესიებში და მე მიდიოდა ხოლმე დავები გეხსომებათ რომ აი ეკლესია რატო იღებს ამ ფულს არ ცხენიათ როგორ შეიძლება ფულებით გდლები დადიან ჭიპებით იქ არაფერს არ იკლებენ და ну ერთ სიტყვით ასეთი ლაპარაკები გახსოვთ ხო სულ ხშირად იყო ხოლმე ასეთი ლაპარაკები და მე ბოლოს უკვე შემაწუხებელი რო გახდა თუმცა ეხლაც მაგაზე ლაპარაკობენ მაგრამ ამ დროს ეკლესიამ რა უპასუხა და მე პირადად ამაში ვეთანხმები კი ვიცით ეს ცუდი ნაშონი ფულია მაგრამ ჩვენ რო უარი უთხრათ იქნებ ადამიანები მართლა ნანობს ეს ერთი ეს ყველაზე ძირითადი რომ ადამიანი ამ სინანუს გამოხატავს ამით ეკლესიით ძირითადად მაგიც იყო რატო დედა არასწორი ხედვა იყო მაგრამ მაინც იქითკე მიდის იმიტომ რომ ეთქე ფულს რო ჩადებს იმას რო ჩადებს ეთქე ნაფიქრი აქვს და უნდა თავისი ცოდვები და თავისი რაღაც მინუსები ერთთან დაახლოებით ამოწმოს ახლა ეს მართალია თუ არ არის მართალი თუ სწორია თუ არასწორი ამ თემაზე მე ახლა არ ჩავხმავდები და მე ეკლესიამ კიდევ ასე თქვა ჩვენ ავიღებთ ამ ფულს იმიტომ რომ როგორ არ გამოვართვათ მე ღმერთმა იცის ეს ფული საწავა შეიძლება უფრო ცუდი საქმეებით წავიდე და ეს ფული რო აქ მოდეს ან სკოლები გაეცნება ან ღარიბებს დაურიგდება ან სასადილოები გაკეთდება და ჩვენ ასე თუ ისე ეს ფული კეთის საქმეზე მიდის აი ხა მე რასაც ვამბობ ალბათ ჩვენი მოაყურებელიც გამოჩნდება ისეთი რომ ამას არ დაეთანხმებიან მაგრამ მე ჩვენ როგორ ვამბობთ ჩვენ ვამბობთ იმას რაც არის რაც ხდება და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა მე იმას არ ვიძახე ხა ის პოლიტიკოსები რო იძახენ რომ კორუფცია ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება ну რა ვქნათ მაგას თუ დაუჯერეთ მაგრამ იმას ვისაც დავიჭერთ კორუფციაში ან მოპარულ ფულში რო იტყვიან დავიჭერთ ეს მე მოპარული ფული უნდა განაწილდეს კარგი იქნება ეს თუ იქნება საჯარო და კაი საქმეებზე და თვითონაც ახლა ადამიანმა საერთოდ როგორ არის ახლა მე პატიმრების აზროვნება ასე თუ ისე ვიცი ბორზავუს ორჯევიჩაში ციხეში ხო დამიჯერეთ მეგობრებო ფაქტობრივად ციხე რა არის ციხე არის საერთოდ ზოგადად რომ გამოსწორდეს ადამიანი ხო ეხლა ეს სხვა თემაა გამოსწორდება არ გამოსწორდება მაგრამ ეს ის ადგილია სადაც ადამიანი ფიქრობს ადამიანი რომ ბევრს ფიქრობს ეხლა გარეთ შეიძლება ადამიანი ბევრი არ იფიქროს მაგრამ იგი 4 კედელ შუა გინდა არ გინდა ფიქრობ და დამიჯერეთ მეგობრებო 100 პატიმარიდან 70-80 პატიმარი შინაგანად მაინც სწორდება. კი, შეიძლება ცუდი პირობებია, შეიძლება ის არის, ეს არის, მაგრამ აი გონებაში მაინც სწორდება. ეხლა თუ მანიაკი და გიჟი და გადარეული არ არის, ის მაინც შრომა გამოსწორებით კოლონიას ეძახდნენ ხოლმე ადრე და გამოსწორებაზე სულიერად და იმით სწორდება ადამიანი. შეიძლება თავიდან ვერ გაანალიზოს, მაგრამ ის რომ გაანალიზებს თავის ცხოვრებას, ზის, ბევრჯერ გაანალიზებს, ბევრჯერ იფიქრებს. ის მერე მაინც სწორ გზაზე დადგება. აქედან გამომდინარე, ახლა იმან კაცმა მოიპარა ფული, კი, ძალიან ცუდად მოიცა და რა ვიცი, აი ზოგჯერ გავღიზიანდები ხოლმე და ძალიან ცუდად მოვიხსენიებ მაგას, მაგრამ მე არა მაქვს უფლება, მოხდა ეს ადამიანმა დააშავა ეს ადამიანი. შენ საშუალებას რომ მისცემ, რომ ამ მოპარული ფულით რაღაცა კარგი საქმე გააკეთოს, ცუდი მგონი არ არის. ოდე ხა რაღაც იმას შემოვიდი დასახლებაში და მე გავაგჯერე ჩვენი საუბარი აქ პოლიციამ არ დამეჭერეს. ასე ხეჭი რომ მიკავია. ცოტა ისე დასახლებას ველოდი ეს ადმე რომ გავჩერებული ყავი და აქ ნახე თელი ერთი ტრაქსტოპი, ლავსია, აქეთ პაილოტი, თელი ამბები ყოფილა. ვარ გავჩერე ცოტა წავი ვარჯიში. ამ სასტუმროც ქონია თან იქითაც ახე მაერკი ბენზინ გასამარცხად აქ სასტუმრო ხიფტონი აქეთ პაილოტი ფლაიჯერი ელავსი დაბრუნდა უცებ მოვიდით რაღაცა თავისთავად ახლა მიხდით ხო ეს უკვე ალბათ ყოფილი კარიერა და შახტი რაღაც წარმოებას აწარმოებდნენ ეს იქიდან მოდის მაგრამ ამდენი სასტუმრო ეტყობა გადასახეთი გზა არის ლავსები ეთქვა გადაესა გზების გადაკვეთა და იმით ვამბობთ რომ ეს დიდი დასახლებაც არ ჩიცი.
რაც კი ბრენდებია, რა ქვია იმისი ბენზინის ყველა ქარ, პეტრო, კონოკო, ლავსი, ტიე, რა ადგილია ამისთან. ეს თუ გზების გადაკვეთა, ეს მაინც ხო ნევადას უდაბნო სტილის ის არის და ეთქობა თუ ვინმეს ბენზინი ჩასმოვდა, ესეც ასე თქო ცენტრალური ადგილი. ნუ გზა ჯვარედინია, დანარჩენი ისევ შეუდგებით უდაბნოებს. და ჩვენს თავისთავად ფიქრს. რას ვამბობდი მეგობრებო, თქვენ რას ფიქრობთ ასეთ გზაზე? ეხლა ზოგი მეტყვის არა ის ბოლომდე უნდა დაისაჯოს და დაისაჯოს ბოლომდე, მაგრამ ჩვენ გავიწყდებათ მეგობრებო, რომ ღმერთი პატიოს, ყველაფერს პატიოს ადამიანს, რაც არ უნდა ცოდვა ქონდეს, რაც არ უნდა ის ქონდეს. ნუ ორი რაღაცის გარდა, ნუ მაგას მე ვიტყვი. პატიოს იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი მოინანიებს. და ჩვენ რა უფლება გვაქვს რომ ადამიანმა მოინანიოს და ის გავრიხოთ. ერთი პატიოს ამას ყველაფერს და ჩვენ ვინა ვართ რომ ასე ბოლომდე გავწინოთ. მოდი ახლა ამ სიტყვაზე ვთქვი, ღმერთი ყველაფერს პატიოს, ყველა ცოდვას პატიოს თუ ადამიანის სინანულით მიუდგა და ამიტომ არის აღსარება. ერთადერთი ორ რაღაცას არ პატიოს უფალი. პირველი ეს არის რომ ადამიანი თავის თავს იკლავს, იმიტომ რომ მას უფლება არ აქვს, იმიტომ რომ ღმერთმა გააჩინა ადამიანი და მეცით რომ ადამიანი თავს მოიკლავს, ჩვენი სასულიერო პირები არ მოდიან და მას აკუთხებენ ხოლმე. და მეორე არის, როდესაც ადამიანი ბერობა შეუდგება და მერე ბერობიდან უარს ამბობს. აი ეს ორი რაღაც. დანარჩენი ყველაფერში ღმერთი ადამიანს რომელიც მოინანიებს, ყველაფერს პატიოს. ხელა რამდენი ბალახები მოუკრეფია და for sale, buy and for sale. არა, ნევადა მაგარი სტატია რა. აქაც ალბათ სპეციფიკური ბუნების უნდა იყოს, რომ აქ წამოხვიდე და დაიწყო მუშაობა და ცხოვრება. ძირითადად მაინც ამერიკა ყოველთვის ავანტურისტების, კაი გაგებით ვიძახი, ავანტურისტების ქვეყანა იყო და ავანტურისტები აქტიური ადამიანები არიან და შეიძლება დიდი საქმეები ვერ გააკეთო, მაგრამ შენი შრომით, შენი წვალებით წამოხვიდე და ეს ენერგია დახარჯო ამ სიმსიებში. ისე დაუბრუნდები ამ ჩინოვნიკებს, რომელსაც ფული მოიპარეს, ასე თუ ისე გზა გამონახეთ, ხო რა უნდა გაუკეთოთ, მაგრამ მართლა დიდი უსამართლობის შეგრძნება უსამართლობაა რა, იმიტომ რომ გამედინეთ ახლა ადამიანმა ამდენი ფული მოიპარა, რაც ახლა ჩვენთან ხდება. ამხელა ბრალდებები, ამხელა ესე და გარეთ არიან და ვერ გავიგეთ რა ხდება. მაგარი უსამართლობა პირბადის გულისთვის და რაღაცა სისულელის გულისთვის ციხეში მიყავთ ადამიანი ჯარიმას და ამხელა მილიარდები და მილიონები მოიპარა ადამიანმა და ის დადის და რაღაცა და ჩვენო როგორი უსამართლობაა, ხო, რაღაცა პროცესი ვიდის, რომ ფული ამოვიღოთ. რა მოიღია დასვი იმ ციხეში, შენ უსამართლობაზე რატო არ ფიქრობ? ამ მოვლენას ხო ახალგაზრდა თაობა ჩვენს ყველა ხო უყურებ. გააკეთე ეს რა სახელმწიფო უნდა გააკეთოს, რაღაც სამართლიანობის ის გააკეთა და მერე ის სინანულიდან გამომდინარე, ის უკვე სხვანაირად მოიმოქმედებდა. ეხლა შენ ვიტაბილ უსამართლობას რო ხედავ, რა გინდა ეხლა ახაც არ არის ნორმალური ეს რა. აი სიტყვა ნორმა უკვე წინა იმაზე თქვი, აი ეს ნორმა, არანორმალურობა, ნუ არ ვიცი, ესეც მაგაზეც მე ჩვენ ვილაპარაკებთ, ალბათ ისეთ იმებში დავდივართ, ამასაც მე განვიხილავთ, მაგრამ ისევ იმას მინდა დაუბრუნდე ამ სინანულს და ამ საქციეს. ფაქტია, რომ ჩვენი სახელმწიფო და ჩვენ სახელმწიფოში პროცესები რაც ხდება, აშკარად უსამართლოდ მიდის ყველაფერი. გინდა ასე თქვი, გინდა ისე თქვი. ფაქტია, რომ უსამართლობა ხდება ჩვენ ქვეყანაში. თუ ვინმე დამისაბუთებს არ ხდება, დამისაბუთებს მე მოусმენ და მაგრამ ვერ დამისაბუთებს.
დღემდე არ მესმის, ეხლა რაღაცა გიჟი ახლა მე იმას გავიდეს სწორად იქცევა, არ იქცევა რაღაცა. იმას 3-4 წლით უშვებ ციხეში და ამხელა თანხებს ვისაც აქვს მოპარული ის გარეთ არის და რა ხდება? ეგაი. ნუ ის ხდება რომ უსამართლობა ხდება ეს ფაქტი. რა სიზარ, რაზე არ ვფიქრობთ არა მეგობრო, საიდან სად გადავიდეთ, მაგრამ ეს 100. დავიწყეთ უდაბნოთი რაღაც საინტერესო იმას გავჩნდით, მივართ მეთქი, მაგრამ ვერ მივედით იმ ადგილამდე, სადაც რაღაც საინტერესო იქნება. მაგრამ რა ვიცი, ნახოთ. ფიქრის დრო გვაქვს. საშუალება გვაქვს და ამ ფიქრებში იქნებ მართლა ისეთი კაი გზა გამოვნახოთ, რომელიც ჩვენ გამოგვიყავთ მდგომარეობიდან, მაგრამ ყველაფერი ნაფიქრია მეგობრებო, ყველაფერი. უნდა გავიხედოთ, გამოვიხედოთ. არ უნდა ამას ვინმე და რამე. აგე რა, უფალი ყავს, აგე ზემოდან. სადაც ყველა კითხვაზე პასუხი გაცემულია. წმინდა წერის გულისხმობ. რა ვიცი. რა არის საჭირო, უბრალოდ არ დავიზაროთ და ცოტა მაინც დავფიქრდეთ და თვითონ უფალი გვეუბნება რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენ ეხლა კი ვიცახი აქ ფიქრო და რაღაცას ვიპოვი მეთქი, რაღაცას გამოვნახავ მეთქი, მაგრამ არაფერი გამონახვა არ ჭირდება. უბრალოდ უნდა აიღო წიგნი, ჩაიხედო და იქ არის ყველაფერი. მეც თქვენსავით მეგობრებო, მე იმას კი არ ვიცახი, მეც ბევრჯერ ბევრ რაღაცაში ვებგებულობ და მithom ჩემებურად ვიძებ და მithom ზოგჯერ მეც ზოგჯერ შორტები ხოლმე ვფიქრებ და ამ დროს რა არის საჭირო უნდა დაფიქრდე, ცოტა ძალა დაატანო და ფარს მივახურდე, უბრალოდ მოусმინო მეტი არაფერი. თვითონ ღმერთი გეუბნება, წამომხევი მე და თუნდაც ნუ შეგეშინდება, წამომხევი მე და იქნები ბედნიერი. წავყვეთ მეგობრებო უფალს, წავყვეთ შემქმნელს და ვიქნებით ბედნიერი. დანარჩენი ეს ყველაფერი ფაციფუცია, იმ ფაციფუჩიც ისე იქნება როგორც უფალს უნდა და. კარგი და მეგობრებო, აი ესე საინასად გადავედი, მაგრამ ეს სამყარო იწყება უფლითვე თავდება. კარგად, იმედია რაღაცა საინტერესოს ვიპოვი და დავაფიქსირებ და რა უნდა ვიპოვოთ. კარგად.